Bueno, hasta el día a la mía si es posible, pues yo no creo que de otro, si es posible, no es idea, como entonces está estera, se sube la misa, da que tú me otra vez también ya mata, me acuerdo que tenía esa casa sobre to algo que mata me ha dicho no me así, mucho poco me ofrecen tenía esa casa sobre ya que es a esa y mucho poco, pero el tiene que tener también tal vez si no busca red, me ahora si no me sigue. Ამ პროექტის იდეის მთავარი წყარო არის ბატონი დავით სუნგულაშვილი, რომელიც ატარებს ვიდეო გაკვეთილებს გადაცემა ტელესკოლაში. Და სწორედ ერთად ფიზიკის გაკვეთილზე მან ახსნა გაკვეთილი, რომელიც ეხებოდა განკუთვნილ ბლაზეულ ალფას. და სწორედ აქედან წამოვიდა იდეა, რომ შეგვექნა მოწყობილობა COVID-19-ის წინააღმდეგ, რომელიც ნამდვილად შემცირებდა ამ დაავადების გავრცელების რისკს. მოწყობილობის შექმნაში დიდი წვლილი მიუძღვის experts ტექნოლოგიების მიმართულებით ბატონ დაკლასონიას, რომელიც ასევე ხელმძღვანელობს ჩვენს ფონდს. და ამ გაკვეთილებთან ერთად და ერთმანეთს შევხედავთ მაშინ იდეას რო დაიბადა უკვე რომ ანუ არის ეს რაღაცა გავაკეთოთ მოდი დავითანც ელაპარაკა. უკვე აღარ იყოს ნიერა ფონდაც ონლაინში შეგიძლია სქემისაც ყობას დახატოს შეგიძლია რა დიზაინის კომუნიკაციის ათასნაირი საშუალება Skype-ში საუბრობთ ერთმანეთს და ინფორმაციის გასვლაში ვიყავით და მთელი გუნდი შეიგრავა და ასე მიუშავთ ამ პროექტზე. გადავწყვიტეთ, რომ პროექტი შევიტანოთ ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს მიერ გამოცხადებულ საგრანტო კონკურსში, რომელიც გულისხმობს პროტოტიპის შექმნას და შემდეგ უკვე მიიღებთ დაფინანსებას გადაწყვეტილების საფუძველზე და ბავშვებს, რა თქმა უნდა, ხელმძღვანელთან ერთად ექნებათ მის შესაძლებლობა და საშუალება, რომ ის განავითარონ შემდეგი შემდგომი ეტაპები, რაც დაგეგმილი არის, რომ შეიქმნას დამატებით ფუნქციები, დაემატოს არსებულ მოწყობილობას.